აი ზემოდან არის დაშენებული ეს. Pane rебра даже видно. Да. Вот полностью человек вовесил. სეჭუდა ის დააზიანეს. Да. Ay mand. Ay sakol. ეს არის საფლავის ქვა. ხო, იაბენი ვიტყოდო. Где? Вот, это? Отдельная захоронение. Гробница с пустой стороны. Большой склад. Это уже так. Это коллективное захоронение. რა ვიცი მე გადავიღეს მასალები და ჩამოვართო რა ვიცი რომ მე როდემდე უნდა გადავიღო Да вот сейчас вчера был большой дождь и поэтому сейчас погода невозможно. იქ შეიძლება იქიდან რომ გადავიღო იქიდან Это вот Эн веревин черета вон там. Черет. одна колонна и другая колонна. Понятно. უკაცა თქვენი სახელი მაინც რო სახეზე თქვენ არქიტექტის სანამშრომელი არქეოლოგია ერთად ავარჩიე. ხო ერთ ინსტიტუტში მუშაობ. სასიამოვნო მაშინ ეს არ დაუზიანებია. შეეცადნენ არ დაზიანებული იყო და ეს თავის გალა ალბათ ჩავარდა ქვემოდან. გვიან არ არის ეს ქვემოდან დამარხული. გვიან რომ იყოს დამარხული ეს ქვემოთ ვერ დაასაფლავებდა და ეს მერია. და აი ძალიან კარგად გამოჩნდა ამისი კონსტრუქცია, სტრუქტურა როგორი არის. ძალიან საინჟინრო თვალსაზრისით ძალიან საინტერესოა. თან ჩანს როგორ დიდი ნაგებობა ყოფილი. დიდი ნაგებობა თან იცოდნენ რომ აქ იყო ესეთი არასაიმედო გრუნტი და ეს ყველაფერი გაითვალისწინეს ეს პლატფორმა გაუკეთეს. ჯერ კიდევ გამოდის და ეთყობა ძალიან ღრმა ჩანს ეს საზრდოოში. ეს ინჟინერი ასენ კაკი. ნახეთ პლატფორმაში იქაც ძულებია. სად? აი ქვე პლატფორმაში მიწაში. ეს ხო ის არის. ეს კი ეს ნახე. ეს გადაღებული მქონდა. ეხა აქ ნახე. აქ არის. ფეხები როგორია? ეხა ეს მიწა რო გაშრება რა, აბაპირებით მაგრამ ისე არ შეიძლება მიშოვოს. Вот это давай сказали. Это дасклеп можно открыть и посмотреть. Сейчас ერთი აგურები აიქიდან ნახო იგერები აგურები მოკეულია. Алло, я уже вот скоро буду дороги, я уже стал пешком. Да, иди. Да, иди, Миш. Уже 2 раза пошел. C'è sa fundamenta. Na inch xoro fundamenta. ეს ახალი დაგხვდება არა? კი, ფუნდამ. მატერიალები მიწა არის. ხო და იცოდნენ რომ ესეთი ამბავი გააკეთებია. ხო, კარგით. და ნუ ახალი არაფერია. ახალი აი თქვენ რა გინახიათ? მეგონა ნახეთ ისე რა. კი, ეს გადავიღე შიგნით. თუ კიდე მოვალ, თუ რაღაც ახალი იქნება. ის ჩამოვიდა რა იქიდან რატომ ჩამოვიდა? არ ვიცი, მეც არ ვიცი. მე თქვი რომ ესე და არჯობია ჩამოვალ. კი, მე არანაირი პრობლემა არ იყოს. არა, მე მგონი უკვე არის ეს ურთიერთობა სამინისტროები რაღაც ერთმანეთთან.
ნუ ეს ხელშეკრულება ხო იყო გაფორმებული, რომ ერთად უნდა გააკეთონ. ეხლა მე იშვიათად დავდივარ იქ, მაგრამ ვიცი რომ რაღაც კონტაქტები არის და ამის გამო. ხო, კარგი, მაშინ წარმატებები. წერს. ხო, წარწერიანი ქვები რომ არის ეს. იქ მირაკ ესაშვილი და ესაიშვილი. და ესე იგი იქ არის ქორონიკონი, ანუ ესე იგი ძველი წელთაღრიცხვის ყოველ შემთხვევაში მე-19 საუკუნემდე წელთაღრიცხვა გამოიყენებოდა და იმის მიხედვით გამოითვალისდა 1723 წელი გამოდის. ეს ავეტიშის წარწერა რო არის, ტიპიურად ერთნაირი არის, იქაც იქ წერება, რომ თარიღი ჯერჯერობით არ იკითხება, იგივე იქნება ერთ პერიოდი იქ. და ეს მელიქოვის რო არის 1807 წელი იმას აწერია. და არა შემთხვევასაც წავიკითხა ბავშვები და ეს დაინგრა ეს დააწყვეს ეს ქვები. აქ კიდე უნდა იყოს ქვები, იმიტომ რომ აქ ხო მაინც საფლავი იყო ყველია, მიწაყრია ეგ სადაც ქვები იყო ამას. იქედან ამოიღეთ, ხო? აქედან. აქ თავისად მიგზია ეს ქვები. ეს აქ არის ხო ქვები? აქ არის კი ორი ქვა ნადგრობნე კამი, აქ არის. ამის ქვეშ უბრალოდ ადგილი არის სადავე პარამეტრები. გეოლოგებმა ამოხარეს ეს და იმას აპარეს. და აქ არის ყარა ეს უბრალოდ რატო ეს? აი თენილად მიშენებული. ნუ რამდენად შესაძლებელია არქეოლოგიური გახსნის წარმოება იმისთვის უკეთებია. მაგრამ აი ქვებია ზვის, უბრალო ქვები არ არის ეს ხელს არ ვახლებთ ჯერ ამას, იმიტომ რომ ჯერი ხარი საქმე გასაკეთებელი და უნდა გამაგდეს კედლები ან რაღაცა, თორე აქ რო გაითხაროს, მე უკვე შეგნით ვერ იმუშავებს. ვერ იმუშავებს და ასე რომ ერთად უნდა გადაწყვიტონ, ეხლა ვიც არის პროექტის ავტორი ამ რესტავრაციის, უკავშირდება იმ დღესაც ლაპარაკი ხონდა რაღაცა. ტელეფონზე მესმოდა ლაპარაკი. ჯობია რომ ერთობლივად გაკეთდეს ეს. და რას ამბობენ, როდის ჩამოდიან ჩვენი აი არ ვიცი ეხლა მე ელოდებიან და კონსტრუქტორებიც უნდა ჩამოვიდნენ წესით და რესტავრატორებიც ნახონ რა სიტუაციაა. კი ბატონო. არქეოლოგი რა თქმა უნდა.